A local the house museum of the Pia Yoselian exists. Which are situated 310. We have to say that 700,000 people. Oh, it's very good. Questions. Მიზანი ჩვენი მოგზაურობისა არის რომ შევისწავლოთ და გამოვიკვლიოთ თქვენი მშვენიერი ქვეყანა. კატარის მოსახლეობას ბევრი რამ სმენია საქართველოს შესახებ, რადგან ბევრი ტურისტული სააგენტო საქართველოს ტურების პრომოუშენს ეწევა. ეს მოგზაურობა კი საქართველოს ტურიზმის ეროვნული სააგენტოსა და კატარში საქართველოს საელჩოს მიერ დაიგეგმა. ამ მოგზაურობის მიზანი რომ ჩვენი თვალით ვნახოთ და შევაფასოთ აქაური ლანდშაფტის მშვენიერება და ვაგემოვნოთ სამზარეულო და მოვინახულოთ კურორტები. დაბრუნებისას კი დავწეროთ რეპორტი ჩვენი შთაბეჭდილებებისა და გამოცდილების შესახებ. საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია 12 აპრილიდან 19 აპრილის ჩათვლით მასპინძლობს კატარის რესპუბლიკიდან ჟურნალისტებს. ტურის ფარგლებში ისინი მოინახულებენ საქართველოს და სხვადასხვა რეგიონებს. დღეს კატარის ჟურნალისტები წყალდობოში იმყოფებიან ტურისტული ადგილების დასათვალიერებლად. მათ დაათვალიერეს პრომეთეს მღვიმე, სათაფლიის ნაკრძალი, ბალნეო სერვიზები, ოტია იოსელიანის სახლ-მუზეუმი და მხარეთმცოდნეობის მუზეუმი. პრესტურის შედეგად კატარის მედია საშუალებებში გავრცელებული ინფორმაცია წყალდობოს შესახებ კიდევ უფრო გაზრდის წყალდობოს ცნობადობას კატარის მოსახლეობაში.